მედიკამენტების ჰიგიენური საშუალებები და საყოფაცხოვრებო ნივთები ეს ჭირდებათ ყველაზე მეტად სასტუმროებში განთავსებულ სტიქისგან დაზარალებულებს. ამის დასადგენად ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებმა 150-მდე ადამიანი გამოკითხეს. დღეს კი მინისტრი ყველაზე მეტად დაზარალებულ სვანეთის ქუჩაზე მისვლას და ვითარების ადგილზე გაცნობას გეთმობს. გამოკითხულ იქნა 150-მდე დაზარალებული, გამოიკვეთა მათი საჭიროებები. პირველ რიგში საჭიროებენ მედიკამენტებს, საჭიროებენ საყოფაცხოვრებო ნივთებს, გამოიკვეთა აგრეთვე ჰიგიენური საშუალებების საჭიროებებიც. ცხადია, ეს ყველაფერი გათვალისწინებული იქნება და უახლეს მომავალში ჩვენ შევეცდებით დავაკმაყოფილოთ მათი ეს მოთხოვნები და საჭიროებები.